გამარჯობა მეგობრებო, ვირჩევთ დესერტებს და წავიდა რაღაცის პეროგი, რა ვიცი. ლიმნის, ატმის, მსხლის ნებისმიერი გემოებით მეოთხეზე. ეს არის რა? ჟოლოს რაღაცა. მაგრამ ჟოლო შიგნიდან არ ჩანს. არ ვიცი, არ მომწონს მაინც და მაინც მეშვიდეზე. ეს არის ესეთი და მავიწყდა მას რა ქვია. შიგნით მოკლედ მდნარი შოკოლადი რო არის. რაღაცა პეროჟნი არის. მიყვარს ეგეთი მეორეზე იყოს. ჟელეს მაგვარი რაღაცა. თუ რა არის ეს ვერ ვხვდები. არ ვიცი, მეათეზე არ მომწონს. ეს არის ალუბლის პეროგი, მიყვარს მესამეზე. ტირამისუ. სიმართლე გითხრათ, ისე რა მეექვსეზე. აუ, ეკლერები ვგიჟდები, მიყვარს ძალიან. არ ვიცი ეს რა არის, არ გამისინჯავს ეგეთი არასოდეს, მართლა მეცხრეზე. აზე არა ვარ. ეს არის, აი ფახლავის მაგვარი რაღაცა, რა ვიცი. და მეხუთეზე შუები, კამილას ძალიან უყვარს. ეხლა მართლა შევჭამდი ამ შუებს. ბევრი ლაიქები და კომენტარები მოგვეწონა ძალიან. თუ გინდათ მეორე ნაწილი 500 ლაიქი და აუცილებლად იქნება ძალიან სწრაფად დროებით.